მუხლი 236. ცეცხლსასროლი იარაღი გარდა გლულულიანი სანადირო თოფისა. ესე იგი, უკანონო ცეცხლსასროლი იარაღში და გლულულიან თოფს სისხლის სამართლის კოდექსიც არ ეხება რა. შეიძლება გინახონ წაგართმევენ და პროსტო ეგეა, მეტი არაფერი, კაროჩე. აბა შედალოცილო თუ სისხლის სამართლის პასუხისგება არა გაქვს, რას მიპრობლემებ, კაროჩე. დამღალეს, კაროჩე. 2016-დან რაც გამთავისუფლდი, ჯერ ნასამართლებობაზე მიიღეს, ვიღაცამ ვიღაცას ესროლა და წულუკიანმა აკრძალა, კაროჩე, ნასამართლე პირებზე იარაღის გაფორმება რაღაც გარკვეული პერიოდების სარეაბილიტაციო მიიგონეს, კაროჩე. კაი, ორჯერ ვიყავი ჩასული რუსთავში, მომიხსენით ნასამართლობა, სააპელაციოში გავასაჩივრე, არა, კაროჩე. პრეზიდენტს მივწერე, ევიჯ მომიხსენი ნასამართლობა, არა, კაროჩე. გემივიდა 4 წელი მქონდა შეზღუდვა და ერთი ძირი პლანი მინახეს. всё, ახ 5 წლით შეგეზღუდაო, კაროჩე. ცეცხლსასროლ იარაღთან ფანჯრის რაფაზე ერთი ძირი პლანი მედგა. ერთხელ კაი დაბოლიზე განათდა და როდის იყო მეთქვი ბაკურია ბოჭორიშვილი ამ ყლების შკუაზე დადიოდი. მოვძებნი ახლობელი გავაფორმე ახლობელზე და კარგად მეყოლონ, კაროჩე. ირბინი ახ დინამიურ ცნობებზე გამოცდები ხელახლა უბარე ფსიქოს კარგად იყვენ რა, გამოგადგება.